ვიდეო უყურა ერთმა პიროვნებამ, თუ გეცნობათ სახელი და გვარი არ ვიცი, გიორგი მამარდაშვილმა. ხო და გიორგის მეუღლე დამიკავშირდა, გიომ თვითონ ვერ მოახერხა დაკავშირება, გიომ უყურა ვიდეო და თქვენთან გავამატანა თანხა, რომ რაც დაჭირდებაო. თუ არ შეიძლება აქ არის 1500 ლარი არის აქ და ფეხბურთისთვის რაც დაგჭირდებათ, ბურთი კი ვიყიდეთ, მაგრამ ზოგადად არა მარტო კლუბში ვიცი გექნებათ ჩასმულა, მაგრამ ნებისმიერი რაღაცეები სავარჯიშო ის რაც დაგჭირდებათ, თუ გინდათ დედას მივცემ, თუ გინდათ თქვენ მოგცემთ. აი ეს გავამართით თქვენ და თქვენი სპორტული წარმატებისთვის რისთვისაც დაგჭირდებათ, გამოიყენეთ მაგ თანხა. გიორგის მეუღლე დამიკავშირდა, გიორგი ვერ მიკავშირდებოდა თვითონ და მითხრა, რომ გიოს სახელითო გვინდაო ეს თანხა რომ გადავცეთო, რომ მაგ ბავშვები წარმატებულები იყვნენ. კიდე დამიკავშირდა ჩვენი მეგობარი მერაბ დვალიშვილი. უფრო სწორად მერაბ დვალიშვილმაც ვერ მოახერხა დაკავშირება, მისი ოჯახიდან დამიკავშირდა. და მითხრა ეგეთი.